ნაციონალური მოძრაობის წევრი ქართულ ოცნებაში გადავიდა. ანზორ დუმბაძემ ქობულეთის რაიონის სოფელ ხუცუბნის თემის სახელისუფლებო შტაბი დატოვა. დუმბაძე ხუცუბანში ნაციონალური მოძრაობის შტაბს 4 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა. მანამდე იყო საკრებულოს წევრი და რაიონული რწმუნებული. კოალიციაში გადასვლა დუმბაძემ ხელისუფლების მიერ დაშვებული შეცდომებით ახსნა. არის უსამართლობა, არის უმუშევრობა, ხალხი არის ძალიან ძიმეპირობებში და ამიტომ არ მაქვს იმედი, რომ ამ ხელისუფლებასთან მე ვითანამშრომლობ. გამოჩნდა იმედი ქართული ოცნების სახით, გიორგი ბატონი ბიზინა ივანიშვილის სახით და მე მჯერავს, რომ ქართული ოცნება ბიზინა ივანიშვილის ერთად გამაგდებს ამ იმედს.